მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მაყურებლებო, ეს მე ვარ თქვენი საყვარელი ძმის გული, უი, ძმის გული ფუზი და მე გიბრუნდებით ჩემი ახალი უახლესი YouTube ვიდეოთი. მე დღეს მინდა ვითამაშო ასეთი საინტერესო თამაში, რომელსაც ეწოდება Slime Rancher-ი. ამ თამაშის შესახებ დღეს გავიგე პირველად. საერთოდ არ ვიცი რაზეა, რა ხდება ამ თამაშში და ძალიან მაინტერესებს და ძალიან დამაინტერესა ამ თამაშმა და მეც ასე ჩავიწერე და ეხლა მინდა მე თქვენთან ერთად ვითამაშო ეს თამაში, რა თქმა უნდა და მოკლედ მოყვა აი ასეთი საინტერესო რაღაცა. ვიყიდე მე ეს რაღაცა დღეს ამ თამაშთან ერთად, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მე არ ვიცი ეს თამაში საერთოდ რა ხდება ამ თამაშში. მოკლედ ასეთი რაღაცა DLC არის, მოკლედ ალამაზებს სლაიმებს, ეგრეთ წოდებულ სლაიმებს და მოდით ვიპოვოთ ჩვენც ეს secret თაილები და ვნახოთ როგორ გავალამაზებთ ჩვენ ამ ლამაზ ტყარწებს. ეს არის ჩვენი რანჩო მეგობრებო. აი შეგიძლიათ შეხედოთ აქ ჩვენ ვუვლით ჩვენს ლამაზ 1000ნაირ, 1000 ფერ, ცისარტყელასავით 1000 მრავალფეროვან ლამაზ ტყლარწებს. აი ნახეთ, ნახეთ, სხვათა შორის მე ჩემს ვიდეოებში აუცილებლად უნდა გაჩვენოთ რა ვიდეო მომწონს მე ყველაზე მეტად ამ კვირის განმავლობაში და მოდით დღევანდელს ახლავე მე თქვენ გნახებთ. 1 2 3. ეს DLC რო ჩავიწერე, მოკლედ ესეთი ემაილი მომივიდა ჩემს სთერმელში. მოკლედ ეს Seven Sea კორპორაცია, Seven Sea კორპორაცია სხვათა შორის არის ის კორპორაცია, რომელმაც გამოგვაგზავნა ამ პლანეტაზე, რომ დაგვეწყო ჩვენ ეს რანჩოება, არ გამოგვგზავნა, ნუ მოკლედ დაგვეხმარა ჩვენ, თორე ჩვენი სრულით ვართ აქ მოსული, ჰობსონტული ჯერც ეკუთვნოდა ჩვენი რანჩო და მერე ჩვენ მოკლედ, უი, ამის ყიდვა შეგვიძლია სხვათა შორის ვიყიდოთ ბარემ. ხო და მოკლედ აქ წერია ეს secret style-ები კი მოგეცითო ჩვენო, მაგრამ გაფანტულიაო და თქვენ უნდა იპოვოთო და მეც ვთქვი, ვაიმე, რა იპოვეს ახლა მეთქი და მოდი ახლა რა იპოვეს მეთქი ახლა მარტო ამ ყველაფერს მეთქი და ეხლა რომ ვაიმე რა მაგარია იუთუბერობა ხალხო თქვენც დაიწყეთ ხარ ხო როგორ მოგეწონებათ არ იცით წყალი დავასხათ ამათ ხო და მოდით ვიპოვოთ ეს secret style-ები და მე ძალიან ბედნიერი ვარ რომ ამ ვიდეოს გიწერთ და მოდით მივყვეთ აი ასე მივყვეთ. ძალიან ბევრი ტყლარწია. მოიცა ამას, კაი. ფინკით დავიწყოთ. აი საერთოდ აზრზე არა ვარ სად არის ნეტა სად შეიძლება იყოს. წავიდეთ აბა ვნახოთ წინ. გავიდეთ იქით აქეთ. რა ლამაზი სამყაროა ისე შეხედეთ. სხვათა შორის მომესმა Slime Rancher 2 გამოსულა. ვაიმე იქ ყოფილა ღმერთო ჩემო ვინ მოელოდა ამას. ხო და სხვათა შორის მე მომესმა ის სიტყვა რომ მე მგონი ცოტა ის მოუხდება ჩვენს იმას, ვაიმე, ესე არ ჯობია, აი ესე ჯობია. ვაიმე, ეს ცოტა ხმა მაღლაა, ხო? ასე, ესე ჯობია. არა, ესეც არ ჯობია, ცოტა. მოკლედ, ჩვენი პირველი პოდი რა შეიძლება ეს იყოს? ღმერთო გავხსნათ. Sparkly. ვაი, ეს არის ალბათ ჩემი აზრით Pink Slime-ისა ეს. თქვენც დამიწერეთ კომენტარებში თქვენი აზრით ეს რისი secret style-ია. Slime, ვაიმე, აი თუ კარგად დააკვირდებით, ცოტა ანათებენ, ხო? კი. მაგარია. მოკლედ, შემდეგი ვინ არის ჩვენც? უი, როკ სლაიმი ნეტა სად იქნება? დედა, დედა, დედა. ისეთი იმდენი საფიქრალი მაქვს ახლა. ვაიმე. აქ იყო მართლა გეუბნებით, აქ იყო სულ.. ვაიმე, აქ თუ არ იყო იქ იქნება კაცო. თქვენ არ ინერვიულობთ მაგაზე კაცო, მე ყველაფერი ვიცი. სად არის? არა, მე ვიცი რომ აი აქ იყო მთელი ბავშვობა აქ იყო და აი უი მე ხომ პირველ ვთამაშობ ამ თამაშს. მაშინ იქ თუ არა მოკლედ შეგხვდება. გავაგზავნოთ, მოდით ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. სხვათა შორის, თუ აქამდე არ გაგიკეთებიათ, იცით რაც უნდა ქნათ, ხო? აქვე ვიტყვი. დააჭირეთ მოწვანების ღილაკს, დააჭირეთ გამოწერის ღილაკს, დააჭირეთ ზარის ღიღლიკას და მიკომენტარეთ რაღაც საინტერესო ფაქტი. მე ყოველთვის წავიკითხავ მაგ კომენტარებს და შემდეგ ვიდეოში აუცილებლად ჩავატებ ყველაზე მეტად რა კომენტარიც მომეწონება იმ კომენტარებს და გთხოვთ გააკეთეთ ეს, იმიტომ რომ ეს ყველაფერი მე სტიმულს მაძლევს, მოტივაციას მაძლევს და ძალიან ბედნიერი ვხდები მე რომ ამ ყველაფერს ვხედავ და თქვენი ძმის გულისთვის გთხოვთ არ დაინანოთ ეს ყველაფერი. ეს ყველაფერი ყველას აბედნიერებს. უიმე ეს არის რამდენადაც მე ვიცი, თები სლაიმის სიკრეტ სტაილი. და მოდით ვნახოთ თუ მართალია აღმოვჩნდები. დიახ, ტაიგერი. ჩვენი ვეფხუნია, ვაიმე რა საყვარელია შეხედეთ. ეს ახალი ლარგო მე არ ვიყავი იქ. მე არ მისროლია, თქვენ ყველამ დაინახეთ. ეს საერთოდ ახალია ის სპარკლი რო დავაყენეთ ახლა და ეს ტაიგერი რა თქმა უნდა ეს სულ ახალი ლარგოა და სულ ახალ ლარგოებს მივიღებთ ჩვენ იმდენი ახალი კომბინაცია გვაქვს. უი რამდენი ვიდეო გვექნება. უი უი უი. შენ ვერ გიპოვე. გავაგრძელოთ. ახლა აქ რისთვის მოვედი? მე სულელი ხო არა ვარ კაცო. ჩემი სანასულელი თუ დადის მეორე ამ ქვეყნიერებაზე ხალხო. დითა დედა. რუბი არის იქით. აი აქ არის. აქ არ არის, ცოტა იქით არის, მაგრამ აქ არის. აქ შეგხვდება ერთი სიკრეტ სტაილი, ჩემი ერთ-ერთი ფავორიტი სიკრეტ სტაილია დევილიშის მერე. აი აქ იქნება, ეხლა ნახეთ რა ლამაზია. ეხლა ნახეთ როგორ შეიცვალებიან ლაივში. უფ, მაგარი კადრი იყო რა იქ. ერთი ეს პლორტები რო არ იცვლიან ფერებს, ეგ გული დამწყ-, გული მწყემს მაგაზე, გული მწყემს, გულზე მარტავს. მაგრამ რაც არის, არის რა. რაც არის, არის მეგობრებო. მთავარია მესამე მსოფლიო ომი არ დაიწყოს და მთავარია იქ არ დაიწყოს და დანარჩენი ყველაფერი კარგად იქნება ჩემო ძვირფასებო. ჩემო გურანდუხტებო. მოკლედ, ის რუბის რო რეცეპტი ხო გახსოვთ მეგობრებო. ის უნდა იყოს რამდენადაც დარწმუნებული ვარ, აი სადღაც აქ. და მოდით კარგად დავაკვირდეთ, იქნება რამე მეშლება. დედა ვატირე მე ამათი ძმებო. არ იციან არაფერი. ანჯელე გვქვია. მაგარი საყვარელი შეხედეთ საყვარელი. მაყურებლების 90%-მა ალბათ არ იცით საერთოდ ვინ ვარ მე, საიდან მოვედი, რა ვარ მე. მე ვარ ახალგაზრდა. დედაჩემი მეგრელია, მამაჩემი გურულია. მე ჩემს თავს კოლხად ვთვლი. მე ვარ ქართველი ვაჟკაცი, მამაპაპური. მიყვარს ბრუსკეტი, მიყვარს ძმაჭამა, მიყვარს ნუში, მიყვარს. ბოიდინერს ვეძახი მე, მაგრამ ბოიდინერი არის ის იაშკინას ჰოლანდიური ვაფლები თუ გსმენიათ, ასეთი გემრიელესი დესერტია. დასაწყისში რო გითხარით, ამ თამაშის შესახებ მე არაფერი არ ვიცი, მეთქი, მოგატყუეთ. ეს იყო ცბიერი ტყუილი, ცბიერი მეგრული ტყუილი, როგორც ჩვენი საყვარელი მეგობარი კაქტუსი იტყოდა ხოლმე. ეს იყო ცბიერი მეგრული. უიმე, ნახეთ რა ლამაზი ანგელოზური ისა აქვთ. ცბიერი მეგრული ტყუილი იყო, ძალიან მომწონს ესენი. ცბიერი მეგრული ტყუილი იყო ეს მეგობრებო და მე სინამდვილეში Slime Rancher-ს 9 წელია გადაბმულად ვთამაშობ. გადაბმულად შეიძლება არ ვთამაშობდი, იმიტომ რომ კომპიუტერი გამიფუჭე და ერთი ბნელი წლები იყო მოკლედ. მაგრამ რაც ვითამაშე, ვითამაშე და ვთამაშობ კიდევაც, ახლაც ხედავთ რომ ვთამაშობ და ძალიან მიყვარს ეს თამაში, მე ყველაფერი მიყვარს. Slime Rancher 2 გამოვიდა, Slime Rancher 2-ის აპდეითს ველოდები უკვე 5 თვეა. ლაბირინთის მეორე ვინც ეგ დაჭირდა ხო და მე რას ვამბობდი? მეგობრებო, ძალიან დიდი ტექნიკური ხარვეზები გვქონდა. ძალიან ბევრი ვილაპარაკე და არ მომეწონა მე ეს ლაპარაკი და ახლა ვიწყებთ აქედან. მე არაფერი არ გამიკეთებია, ხიდზე რო ვიყავი ბოლოს რო გახსოვთ. მე იქიდან მოვდივარ და მოვედი აქ. არაფერი არ გამიკეთებია მე ჯერ. მოდით ვიპოვოთ. ვიპოვოთ, სად არის შემდეგი ისა, ესა მოსბლანკე წი, ნახეთ რა ლამაზად გამოიყურება, ყველაფერი ველურია, ყველაფერი გემრიელი, ყველაფერი ხილბოსტანი ისა ესა. აქ ეჭვის თვალით ვუყურებდი რაღაცას და მე მგონი რაღაცა მომეჩვენა. არ მომჩვენებია თურმე ის არის slimulation-ში, სლაიმულაციაში. მაგრამ მე ვიცი სად გვაქვს ჰანტერი. მე ვიცი სად არის ჰანი. მე ვიცი სად არის ბუმი იქ არის კაცო, დასაწყისშია. როგორ დამავიწყდა ეგ? სირცხვილი და თავის მოჭრა, მეგობრებო, მეტი რა გითხრათ? მე მინდა მოვაწყო YouTube-ში ქართული YouTube-ის რევოლუცია, ასე მინდა დაირქვას ამ ევენტს. ეხლა ეს მაგარია. ეხლა რაში მდგომარეობს ქართული YouTube-ის რევოლუცია თქვენ იფიქრებთ ალბათ. ქართული YouTube-ის რევოლუცია რაში მდგომარეობს და მე მინდა მისტერ ბისტს გავუსწრო მაგალითად პოპულარობაში. მაგალითად მე მსურს რომ ვაიმე რა ლამაზი ხარ მე მსურს რომ Slime Rancher-ი გახდეს ნომერ პირველი თამაში მთელს ამიერკავკასიაში. მე ასევე მსურს ისიც რომ PewDiePie-ს ჰეითი არავინ რომ PewDiePie არავინ არ დააჰეითოს. ძალიან არ მომწონს მე ეგ საქციელი. ძალიან ცუდი საქციელია, იმიტომ რომ PewDiePie არის ნამდვილი ძმის გული. ეს ვთქვი. ჩემ სახეზე PewDiePie-ს არ აჰეითებენ. ნუ ეს ფაქტია. ყველას გვიყვარს PewDiePie. PewDiePie! რა მაგარია PewDiePie. ძალიან მაგარია PewDiePie. სამკუთხა პირამიდას რომ კარგად დააკვირდეთ. ყველაფერი ისე არ მოგეჩვენებათ, როგორც მართლა მდგომარეობს. ეს ყველაფერი ისე არაა, ჩემო კარგო. ძალიან მობოროტო ხასიათი აქვს სამკუთხა პრიზმას. ეს საერთოდ მინდა ყველამ იცოდეთ. არავინ არ ადიდოთ, არავინ არ გამოყოთ დიდი affection-ი, როგორც ამერიკაში იტყვიან. არავინ არ გამოყოთ, ესე რომ ვთქვათ. დიდი ავლადიდება, ვაიმე ეს რა მაგარი რაღაცა გამიხსენე. ავლადიდება. არ გადახტე. ეს არის ნათელი მაგალითი იმისა, რომ თუ თქვენი ტვინი დაწყობილი არ არის, თქვენ ამ მამალისავით არაფერი არ გეშველებათ, ამ ფეშენ ბატს ვერ ვიტან. არაფერი არ გეშველებათ. მწარე რეალობაა ეს. ჩვენ ვართ ახლა Glass Desert-ში. Glass Desert-ი არის, ოჰ! მაგარი ადგილი. მე მიყვარს. ეხლა ვნახეთ როგორ შეიცვლეს ეს ფერს. ჭამე. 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 ჭამე და გარდატეხე. ჭამე მეთქი. ვაიმე დედა. აუ ის. ვაიმე, მთლად გამოვსულელი ხალხო დერვიშ სლაიმს ვაჭამე დერვიშ პლოტებს, რაც ფიზიკურად შეუძლებელი. მინდა იცოდეთ, რომ ეს არის ჩემი პირველი ვიდეო და ვისაც მოგწონთ ჩემი ვიდეოები და მსგავსი სახის კონტენტი, არ მინდა მთლად დაგასპოილეროთ, მაგრამ წინასწარ გეტყვით, რომ ვინც ახლა გამოიწერთ. თქვენ ისეთი მაგარი ვიდეოები გელოდებათ წინ. მე მაქვს გენიალური გეგმა მოფიქრებული, რაზე მე თქვენ არ გაგიზიარებთ მოკლედ. მე მაქვს დასახული გეგმა, ნაბიჯ-ნაბიჯ დასახული მაქვს ესეთი გეგმა, თუ როგორ უნდა ავიდე ნოლიდან 1 მილიარდამდე. და ეს ყველაფერი აი ასე მიმდინარეობს. ეს ხო არის Slime Rancher-ი. Slime Rancher-ში ბევრი ხალხი არ არის მაგალითად დაინტერესებული, როგორიც ერთ-ერთი ადამიანი ასეთ ადამიანს ვიცი რომ მე ირინა ქვია ესეთ. საერთოდ არ არის მაგალითად დაინტერესებული Slime Rancher-ი და არ უნდა იცოდეს რომ რა ხდება ამ თამაშში. არ არის დაინტერესებული, არ უნდა, არაფერი გაგება არ უნდა, გაგებაში არ არის გაგება არ უნდა და ვერაფერს ვერ გაგებს. მაგრამ მე მინდა Slime Rancher-ით დავუკავშირდე მილიარდობით ადამიანს. ყველას რაღაც უყვარს ცხოვრებაში, ისეთი ადამიანი არ არსებობს. მაგ ყველას Slime Rancher-ით დავუკავშირდები ცალ-ცალკე, ცალ-ცალკე მოვიკრიბავ ხალხს და მერე რომ Slime Rancher-ით დაინტერესებ და Slime Rancher გახდება და ვიცი რომ გახდება და გახდება ის ნომერ პირველი თამაში, რაც მე წინასწარ მეტყოლე. ეს სლაიმი მე ძალიან მიყვარს და შენ გეძებდი ზუსტად შენ სიკეთეს და ვეწერდი. მოდით ავიყვანოთ ეს ხელში და ვიპოვოთ secret style-ი. ვისაც უყვარს David Bowie, ვისაც უყვარს Deftones, ვისაც უყვარს Kanye West, ვისაც უყვარს RC3, ვისაც უყვარს Sun Kenji, ვისაც უყვარს იმას რა გერქვა კაცო. ჩემი ცოლის დაქალები, ვისაც უყვარს ვისაც უყვარს დორსი, ვისაც უყვარს ყველაფერი დანარჩენი და ვისაც უყვარს საერთოდ ვისაც უყვარს ცხოვრება. მოდით ყველამ ერთიანად დამილაიქეთ ეს ვიდეო. თქვენი რა მიდის? ეს ხომ უბრალოდ ერთი ღილაკია. ეხლა უნდა იყოს იმდური საუნდი რო არის რაღაც. მოდით მე ეხლა გავაკეთებ transitions და დაგიბრუნდებით. სანამ ვეძებ, მოდით გეტყვით რა გელოდებათ ჩემს არხზე. ახლო მომავალში ჩემს არხზე გელოდებათ Minecraft-ი, Slime Rancher-ი, ვლოგები, ჩემი გულწრფელი რეაქციები და ასევე ყველაფერი, რაც ხალხს უყვარს. აი ესეთი არხი მაქვს მე. და ვისაც მოგწონთ დაალაიქეთ. არ მოწონება არ შეიძლება. ეს იქნება Red Slimes. რადიანტი Pixelmon! ვინც იცის, იცის. ვინც იცის, იცის. ეხლა მითხარით, ეს ბავშვი დებილია თუ თავს იდებილებს თუ რა შვება? აი. ხალხო. ეს რა, რას ხედავ ჩემი თვალები? არ გახსოვთ აქ ასე რომ ამოვედი, იქ რომ ამოვედი და მერე აქ წამ. სასწაული თუ გინდა. ასეთ მე არ მინახია ჯერჯერობით. მოდით, სანამ მე იმას აღმოვაჩენ და მიწერეთ თქვენი საყვარელი იუთუბერი ვინ არის. მაგალითად, ჩემი ერთგული მაყურებლის გიორგის აქ ხო არა? არა. გიორგის ერთ-ერთი ფავორიტი იუთუბერი ასეთ სახელსაც ატარებს. მისტერ ნაითმერი ქვია და შემდეგ ვიდეოს რო ჩავწერ, მე ცოტა უფრო დაგეგმერებული მექნება ეს ყველაფერი და უფრო საინტერესო თემებზეც ვისაუბრებთ. ნუ, რა თქმა უნდა, ჩემი თემები რატო უნდა მოგწყინდეთ, პირიქით. ეხლაც საინტერესო რამეებზე ვბოდიალობ, მაგრამ აი შემდეგი ვიდეოდან უკვე უფრო გათავისუფლებულიც ვიქნები, უფრო ისიც ვიქნები და ოხ ჩამარჭვე ეგ ბასრი ეშვები. ეხლა გოლდი დაგვრჩა და ისა მარტო მე მგონი, ხო? მოკლედ slow motion-ი წავიდა. გოლდ სლაიმი მოგეხსენებათ არის ამ თამაშში უიშვიათესი ვის ვატყუებ? მოკლედ შედარება რომ მოვიყვანოთ, Gold Slime ისეთი სიხშირით მოდის, რაც Clash Royale-ში legendary ქარტები ვარდება. ეს ძალიან მაგარი შედარება იყო. Gold Slime-ი ეგერა. ო! ო! და ესე პირდაპირ ეთერში შევასრულეთ ერთ-ერთი achievement-იც. რა ჯობია ამას? და ეხლა გავხსნი Gold Slime-ის Fishing pots. ძალიან მაგარია. ძალიან მაგარია ეს ყველაფერი. არ ვიცი სად ვარ. დავიკარგე ტყეში. იმედია იქ გავჩნდები, სადაც მაწყობს. ზუსტად იქ გავჩნდი, სადაც მინდოდა. და ესე ჩვენ შევაგროვეთ ყველა ტყლარწის fashion პოდი. ძალიან ბედნიერი ვარ. დავბრუნდით სახლში მეგობრებო. მოდით ეხლა ფინალურად დავაკვირდეთ ჩვენ ტყლარწებს. შევიდეთ აქა და მოდით დავაკვირდეთ ყველა secret tiles. რა ბედნიერება. შეხედეთ. Pink slime, rock slime, phosphor slime, თები slime, red slime, მე მგონი აქ მანზე მინდა, boom slime, hunter slime, honey slime, puddle slime, crystal slime, აუ რა მაგარია ეს. Gold slime, აუ! Lucky slime, quantum slime, fire slime, mosaic slime, dervish slime, tangle slime, saber slime, quicksilver slime და glitch slime მეგობრებო.. ძალიან ბედნიერი ვარ მე დღევანდელი შედეგებით. ძალიან ბედნიერი. მეგობრებო, დავარქვით ამ რვა ფეხას სახელი, ყველაზე მეტი მოწონება რომელ კომენტარსაც ექნება, მაგ სახელს დავარქმევ. ეხლა კი. ეს იყო ჩემი პირველი ვიდეო. ყველა ვიდეოს დასასრულში მე ვიყიდი ერთ slime toys. დღევანდელ დღეს მე მინდა შევისყიდო ასეთი სტეგობადი. ეს არის ძალიან მაგარი სათამაშო, ძალიან მიყვარს მე ეს სათამაშო და მე მინდა წლის ბოლომდე მქონდეს 1283 სტეგობადი, რაც ნიშნავს იმას, რომ წლის ბოლომდე უნდა დავდო 1283 ვიდეო Slime Rancher-ის შესახებ. ძალიან მიხარია, ძალიან ბედნიერი ვარ. მომავალ ვიდეოებში ძალიან ბევრს გავერთობით, ძალიან ბევრი თავგადასავალი გველის წინ, ძალიან ბევრი მემორის გვექნება ერთად, ძალიან ბევრი შემზარავი, სპლენდიდური, გულის ამაფანძგალებელი და ამაჩქარებელი თავგადასავალი გველოდება, მოკლედ, წინ ძალიან ბევრი გვაქვს. შემდეგ ვიდეოში რა მოხდება? ამას თქვენ ძალიან მალე გაიგებთ. შეიძლება ეს საერთოდ არ იყოს Slime Rancher-ზე, ვინ იცის? დიდი ალბათობით Slime Rancher-ზე იქნება. რადგან მე მინდა ჯერ ეს კარგად ფესვები გავუდგა მას ქართულ YouTube-ში, ხო და შევეცდები შემდეგი ვიდეო იყოს გაცილებით უფრო ხარისხიანი, უფრო მაგარი საყურებელი, უფრო მაგარი და იცოდეთ, ჩემ ვიდეოებს ეკვდება საერთო ბრუსკეტი. რომელი ბრუსკეტი იკითხავთ? სოკო ჯერ, მერე პეპერონი, მერე პამიდორი, მერე პიცა, მერე ყველი და ბოლოში არის არაჟანი. მოკლედ, ესეთი ამბები გვაქვს ჩვენ. ყველანი ძალიან მიყვარხართ. მადლობა სუპორტისთვის. მე უწინ მქონდა ესეთი YouTube არხი 400 subscriber-ზე ავედი და მერე წავშალე რატომღაც ეგ არხი. ძალიან მაგარი არხი იყო. მე სტრიმერი ვიყავი სხვათა შორის. 9 წლის ვიყავი, ხალხს ვატყუებდი, 14 წლის ვიყავით, მაგრამ მე არ დაიჯეროთ ეგ. ხო და მომავალში მე მინდა ოთხასი კი არა, 400,000 subscriber-ი მყავდეს და საერთოდ ვიყო ნომერ პირველი. ეს არის ჩემი მიზანი. ეს არის ახალი დასაწყისი, ეს არის პირველი ვიდეო ჩემს არხზე. ელოდეთ მაგარ თავგადასავლებს. თქვენ თუ შვილი გყავთ და შვილი უყურებს ჩემს ვიდეოებს, იცოდეთ რომ ამ არხზე გვაქვს family friendly კონტენტი. მხოლოდ. ვისაც დაგაინტერესებთ ჩემი რანჩო, ეხლა დეკორაციებს ვუკეთებ. მითხარით, მომავალ ვიდეოებში დაგათვალიერებინებთ მაგასაც. მერე ასევე მუსიკის აწყობა შეგვიძლიათ Slime Rancher-ში, მაგასაც ვიძამთ, ავაწყობთ მაგარ სიმფონიებს, მაგარ იმებს, ავაწყობთ. ყველაფერი გამოგვივა ჩვენ ერთად. მთავარია, თქვენ დამილაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი, notification-ები ჩართოთ, დამიკომენტაროთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი Instagram-ი, გამოიწერეთ ჩემი ოდნოკლასნიკები, გამოიწერეთ ჩემი Twitter-ი, გამოიწერეთ ჩემი Blue Sky და სულ ესაა, მეგობრებო..